უპატრონოდ მიტოვებული ინფრასტრუქტურული პროექტები ბათუმში ბაგრატიონის ქუჩის რეაბილიტაცია უკვე რამდენიმე თვეა შეჩერებულია. ის მონაკვეთი, რომელიც გაკეთდა, კვლავ ამორტიზებულია, თანხები კი ფაქტობრივად წყალშია გადაყრილი. განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს ქუჩის ქვაფენილიანი, უფრო სწორად კი კიბეებიანი მონაკვეთი, რომელიც მთლად დანგრეულია. რა მდგომარეობაა დღეს ბაგრატიონის ქუჩაზე, ვნახოთ რეპორტაჟი. Ეს ბაგრატიონის ქუჩის ერთ-ერთი მონაკვეთია. თითქმის ორი თვეა სამუშაო ჯგუფი აქ არავის უნახავს. აქამდე მოწესრიგებული სავალი ნაწილიც უკვე ამორტიზებულია. ასფალტზე ორმოები ჩნდება. საკანალიზაციო ჭები ნაგავსაყრელად იქცა. სარეაბილიტაციო ტროტუარებიც ქაოტურა და ამოფენილი საკანალიზაციო ჭების ლუქები. Hayır, patronu noktaya da rahat, biz hak etmedi ama mutlu ara periyoruz. Şarşan atrovi kavi, asetik za, savant kopoşi rovi kavi, zustat asetik za, yuko şarşan at. Tam dümarı başa gezet, sualı salkı da rahat geçi ağırdı da. Rahat rakı ayı giyav, atka kompanya geyik çatasul, çatasul ya, pule bi, şeçimul yakuan gezmiş de, ziyanda, ariyanda, mampeyim dümarı başı var. Მოასფალტებული ქუჩის მონაკვეთი გადაკეტილი ახლა ეს პარკირების ადგილს უფრო ჰკავს ვიდრე ცენტრალურ ქუჩას. მოუწესრიგებლობის გამო ავტოსადგომადაა გამოყენებული გზაგამყოფი ტროტუარი. მოსახლეობა ინფრასტრუქტურული სამუშაოების დასრულების მოლოდინში დაიღალა. უკმაყოფილებას გამოთქვამენ კომერციული ობიექტების მფლობელებიც. ძველი ახალ წლამდე აკეთებდნენ, მერე შემდეგ დაახლოებით ორი დღის განმავლობაში გააკეთეს. Xoda ro daixura da gaçeres mşenebova gaçerda da gaçer toeri aris oda gausadzlisia qopna oda meriastan shetakhmebit daketes gza davchi chaketilebi arts mozraoba arts khalkhia isedats gaçirvebulebi isedats gviçirs mushaoba imtoro khalkhi isedats gaçirvebulia da verdadian saxatsot gaçerebulebi viqavit imtoro mankana ver shemodioda ცუდი სიტუაცია იყო. ერთ დღეზე დაასრულეს აი ამის დაგება. როგორც გავიგეთ ეხლა ამ ახლო პერიოდში, რომ ხელმეორედ უნდა და ის ტენდი წააგეს თუ არასწორედ რაღაც გაყვანილობები გააკეთეს და ხელმეორედ უნდა გაიყვანონ და ჩვენთვისაც ძალიან ცუდი მდგომარეობაა, იმიტომ რომ მე ხლა ამ ხელაფართები მაქვს საწყობი აღებული რა, თანხებს ვიხდი და ჩვეულებრივ მანქანები ვერ შემოდის. Წესით ასფალტის ეს საფარი საკანალიზაციო ჭას უნდა უსწორდებოდეს, თუმცა რამდენიმე სანტიმეტრიანი სხვაობაა. წაქცევის პირასაა განათებისა და ელექტროგადამცემი ბოძები. მიტოვებული და დაუსრულებელი ინფრასტრუქტურული სამუშაოების გამო, როგორც ქვეითებისთვის, ისე მძღოლებისთვის საშიში გახდა ჯავახიშვილისა და ბაგრატიონის ქუჩების კვეთაც. Ამ მონაკვეთში ხშირია საცობები, მდგომარეობის მსხვერპლი ხშირად ხდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანაც. Მყავს მანქანა პირადად და მომიხდა დაუდევრად როგორ იყო, არ ვიცი რა, რომ არ ყოფილიყო ასე ცუდად, აი აგერ კანალიზაციასთან დატოვებული ის ზემოდან კინა რო ახურავს, აი ლუქი ნახევრად ახდილი რა, ზოგი ვერ ხედავს და واردება შიგნით. ასე რა, ვერ შეიძლება ვიცი, თუ არის წესიერი და ნორმალურია იყოს. Რა უჭირს ამ ჩვენ სახელმწიფოს? ერთ დღეს ამოთხრიან, წააფარებენ, მეორე თვეში კიდევ ამოთხრიან. მთელი წელი ასე ეს ქუჩა. Ღიად არის კანალიზაცია, იგერ თქვენ თვითონ მიდით და ნახეთ თქვენი იმით და გადააუღეთ და ის გამოაშკარავეთ ტელევიზორში. ის მეტი არაფერი, ქუჩა ქუჩას არგავს, სოფლის გზები ჯობია დღესდღეობით. Კიდევ ერთი მიტოვებული მონაკვეთი ლერმონტოვისა და ბაგრატიონის ქუჩების კვეთაა, ასევე დაუსრულებელი ინფრასტრუქტურითა და უზარმაზარი ორმოებით, ქუჩასა და ქვეითთა გადასასვლელთან. Ყველაზე მთავარ და სამარცხვინო სურათს ქუჩის გაგრძელებაზე ნახავთ. მონაკვეთზე, რომელიც ეგრეთ წოდებული სინკარებითაა დაფარული, არსებულ მდგომარეობაზე მძღოლები და კადრები სათანადოდ მეტყველებენ. Თქვენ ვერ ხედავთ მაგასაც უნდა ჩემზეს. თქვენ არ ჩანს აკანე. Რა უბედურება ვისახება, საერთოდ დავანგრიეთ მანქანები. არ ყოფნის არაფერი, არც ფული და არაფერი რა. Არა თქო რა უნდა შევაფასო, ვერ ხედავთ ამ მდგომარეობა. Რა გზა გვაქვს, რა არის აგი? არ კეთდება, არ უნდა გააკეთონ ბოლო-ბოლო, ვერ გეივლი. Ძალიან ცუდია. ეს უკვე ორი წელია ასე არის და ვინმე არ აქცევს ყურადღებას. ასე არ შეიძლება. Albat visi tavrobis planlıyor. Kalkis rom dunda davud gette unda gamov kado çöni protesti. Çema megobar mı cagan agnishna postis ro bavşobi bavşoba gavixsene o. Tek ibe ebze davrbodiyo bagratiyon zeo. Damadı virbinot koyla mertat sana marga gugete. Tamince ki gurte
ორი ის გავაკეთეთ, შევიდეთ, ამევიდეთ და იგრძნობ როგორც ნახავ. როგორ იგრძნობ თავს, აბა? დამიჯეკით გვერდზე, აბა, წამოდიო. ტანკადრომი მიმიქარავ, სხვა რა უნდა ვთქვა? რაი. ია ვიცი რა გითხრა ვიცი ბრალია, ჩვენი ბრალი რომ არ აგივიცი. Halkız bralya ron artık. Halkız bralya, marizkovda halkız bralya beurinami. Ra da ra aris es ras gavs akan es, ari mushaeba, ra me ara, qolaperi zvirdeba, qolaperi igi gzamains kondes meti ra. Ra tkma unda halkız bralya zqna ra twart khmas ar vigebt, ar aris reagireba, mshvidat veguebit am situatsia sam qolapers. Samzuharo reareoba aris, rats aris dges batomshi aseti vitareba ar unda igos kseblo samzuharo. Ris bralya, rogor tsetro marketteba. Albat uqoradgebobs. არა ინტერესებს. ალბათ. სანამ არჩევნები ჩატარდებოდა, გზას ყურადღებას აქცევდნენ და ეხლა კაციშვილი არ არის მიხედეთ. მანქანა ეხლა ხელოსნიდან მოვდივარ, კიდე ხელოსანთან მივდივარ. ბოლო დონეზე ვაფშე არ უყურებენ თავრობა ყველაფერს და აი ყურადღება უნდა მიაქციონ აგერა ტრეილერი დადის ისტადის. ძალიან ბევრჯერ აქ შემთხვევა იყო რომ საბურავი გაუსკდათ და ხალხი დაზიანებულა, ჩემი თვალით შევსრები ვარ. როდესაც ტაქსი ვიზახეთ რომ ბავშვი მივიყვანოს სკოლაში, მე 20 სკოლაში სწავლობ ჩემი ბავშვი, ყველა ტაქსი გვეუბნება ვარს, ტრანზიტული მანქანები რომლებიც დადიან ამ ქუჩით მოძრაობენ და არის ჩვენი ქვეყნის სირცხვილი. რატომ და როგორ მივდივართ ამ მდგომარეობამდე? ხელისუფლება გულგრილია, ბათუმის საკრებულო პარალიზებული. კონტროლის მექანიზმი არაეფექტურია. ალბათ კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება და როგორც ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა, ამ ყველაფრის სათავე ისევ საზოგადოებაა. ჩვენ ბათუმელები, რომელთა დიდ ნაწილს სათქმელის ხმამაღლა თქმა და ხელისუფლებისთვის მოთხოვნის დაყენება სათანადოდ არ შეგვიძლია.